Turizmi განვითარების ხელშეწყობის მიზნით კახეთში სამუშაოები მიმდინარეობს. Ამის შესახებ რეგიონის გუბერნატორის მოადგილე გივი მეტრეველმა ისაუბრა. Როგორც მან აღნიშნა, სექტორის განსავითარებლად ევროკავშირის დაფინანსებით 60 მილიონი ლარის ღირებულების ინფრასტრუქტურული სამუშაოები ხორციელდება. Კახეთში სულ 34 პროექტია დაფინანსებული, რომელიც რამდენიმე მუნიციპალიტეტს მოიცავს. Სამუშაოების დასრულების შემდეგ რეგიონის ტურისტული პოტენციალი მკვეთრად შეიცვლება და ვიზიტორების რაოდენობაც გაიზრდება. Ეს მასშტაბი, ეს არის დაახლოებით 60 მილიონი ლარის ღირებულების პროექტები, 34 პროექტია, 7 პროექტები მოიაზრება აქ და ის სწორედ დიდი ყურადღება მიექცა ამ პროექტების დახილვის დროს ტურისტული ობიექტების მშენებლობას და კეთილმოწყობას. აი, აღქრი უნდა აღნიშნოთ, დავუშვათ დედოფლის წყაროში ხორნაბუჯის ციხისკენ მიმავალი გზა, რომელიც ქალაქიდან სულ რაღაც 3-4 კილომეტრით არის დაშორებული. Ვარცხები, თუმცა ისეთი გაუვალი გზა იყო იქ, რომ არა საერთაშორისო ტურისტი, არამედ ადგილობრივიც ძალიან ბევრი ადამიანი არიყო ნაყოფი, თვითონ შეიძლება დედოფლის წყაროს გასულიყო ამ ძალიან მნიშვნელოვან ციხის მოსანახულებლად, რომელსაც საოცარი ლანდშაფტი აქვს გარშემო და საოცარი ხედებია მის გარშემო და ციხესიმაგრე არის და ძალიან მნიშვნელოვანი ნაგებობა. შეგვიძლია ვთქვათ, ეს უპირველესი აღმოსავლეთი გითხარით, აქე დასავლეთით რო წამოვიდეთ, ახმეტის მუნიციპალიტეტში კვეტერას ციხე გალავნის და ციხესიმაგრის მისასვლელი გზის რეაბილიტაცია ჩატარდა, რომელიც უკვე დასრულებულია და ასევე იქ მიუვალი გზა იყო და დღეს სულ მაგალითსაც კი შეუძლია იქ ასვლა და რაც თავარია მის მოსაცდელები და ის ინფრასტრუქტურა, რაც აუცილებელია ტურისტის მისაღებად, კვეტერი ისევე როგორც კვეტერის, ასევე ხორნაბუჯის ციხესთან მისასვლელ ტერიტორიაზე, ეს აბსოლუტურად კეთილმოწყობილი ინფრასტრუქტურა არის გაშენებული. შეგვიძლია გამოყოთ ამ თვალსაზრისით ყვარელში ილიას გორის რეაბილიტაცია, სადაც ილია ჭავჭავაძის ძეგლის გარშემო შეიქმნა ფაქტიურად ახალი დასასვენებელი პარკი.